გამარჯობა. გამარჯობა. იყოს ღია შედი. დანაუკრას. ზემოთ არიან. გამარჯობა. რა? ქალთა სარემონტო ბრიგადა. გამოძახებით. მომწერეთ პირადში. ფასი შეთანხმებით. მადლობთ. ძვირი არ არის. შემდეგი პარტია ეხლავთ. ეხლავთ ძვირ ფასი. აქედან მოვიცეთ, ხო? რა გამოიწეს? Πάμε σε γράφει με τα μικρά, το αντίστοιχο είναι η τεχνική. Πεταλικό. Θα λάβατε. Κάλα το άτ. Κοντά, άι. Άμα τι τζαβρίσαι. Κάλα. Vamos a poner esto ahora. Κάλα μόνο του σώμα. Άι, κάλα το μεγάλο το τώρα. Questa è la